Lari Huti Tetrit Gaupas Urdat Gavandali Vachrobis Shedgad Eronuli Valutis Oficialuri Gatsveti Kursi Dollartan Mimartebit Romelis Khval 11 Marts Ikneba Zalashi 2.94 Lari Shedgens Lari Gaupas Urd Eurostanats 1 Euros Ghirebuleba 3 Lari da 22 Tetri Amshemtvash Gaupas Ureba 3 Tetri Lari Skosten Dakavshirebit Ganzkhareba Distributorta Biznes Assotsiatsiis Khemzgonoma Ivachqoniam Gaaketa Misit Mit Kompaniebi Ragats Kurkhit Mzadarian Rom Lari Am Momentistvis 3-ian Nishnultan Mivides Magram Tu Es Strapat Gagzeldeba Rtuli Vitaleva Ikneba da Albat Pasebis Gadakhedvats Mouzevt Ivachqonia Sakmis Kursis Stomari Soret Ivas Aghamomshvidobis Madloba Rom Khart Chveni Gadatsemis Stomari Aghamomshvidobis Pirl Rikshi Bolo თქვენ ნახევარი დაახლოებით ლარს გამყარების ტენდენცია ჰქონდა ბოლო დღეებია რომ გაუფასურებისკენ წავიდა დღეს იყო ნახტომისებური გაუფასურება 5 თეთრით მაგრამ რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს მაინც რომ სამ ნიშნულამდე ასე ვთქვათ მოლოდინი აქვს კომპანიებს რომ ავალ არის და ამის რესურსიც აქვს რომ ცოტა ხანი გაუძლო ბექა მოდი შეგისწორებ რა გამყარებისკენ არ წასულა ლარი წავიდა დასტაბილურებისკენ ანუ ამას გამყარებას ვერ დავარქმევთ გამყარება იქნებოდა რომ ჩამოსულიყო 2-5-ზე პირობითად ვიძახე. ამიტომ რაღაც სტაბილურობისკენ წავიდა ლარი, მაგრამ ნუ ახლა დღეს რაც მოხდა, რაც ერთ დღეში მოხდა, ფაქტიურად, რაც ანუ ფაქტიურად სტაბილურდებოდა ამ ნიშნულამდე რომ ჩამოსულიყო ერთი თვის განმავლობაში, ხო, მოდი ესე რომ ვთქვა, ნელ-ნელა. ნუ დღეს რაღაც სასწაული მოხდა, უცებ გაუფასურდა, ნუ ეს 5 პუნქტით ახლა რაც ჩვენ ვნახეთ, მაგრამ გაცილებით უფრო მეტით არის გაუფასურებული. ანუ ამისთვის რაღაცა კუთხე ძათვიყავით და ამიტომ იყო, როდესაც ჟურნალისტების ხრიდან არაერთხელ დასმულა კითხვა, რომ აი ლარი მყარდება, ხო, რასაც გამყარებას რა თქმა უნდა არ ვეძახი, რატო არ იაფთება პროდუქცია. რა თქმა უნდა, ახლა ბოლო 6 წლის განმავლობაში მხოლოდ ხედავთ, თუ როგორ უფასურდება ლარი, შესაბამისად ის გამყარება, რასაც გამყარებას ეძახიან, თუ ხდება არე რაღაცა გარკვეული პერიოდით, რაღაც ერთი თვით, ორი თვით მაქსიმუმ და შემდეგ უკვე ისე უბრუნდება იმ კრიზისულ ნიშნულს, რომელსაც იკავებს ხოლმე. Ну, სამწუხაროდ ესე არის, ყველა მზათვიყავით იმისთვის, რომ სამიანი ნიშნული იყო აღებული, ნუ ეს მაქსიმალური ზღვარი, თორე ახ არის კომპანიები, რომლებსაც გაცილებით უფრო დაბალიც კონდათ, დაჭერილი, რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეული რისკები არის ჩადებული, ამიტომ თუ რაღაც 2.95 სამიან ნიშნულს არ გადაცილდება, ძირითად პროდუქტზე ფასის ესე სტრაფა ზრდას არ უნდა ველოდო. თუმცა, ანუ ახ პირველადი მოხმარების პროდუქტი, თქვა, ისეთი რომელიც არის, თქვა, სოფლის მეურნეობის პროდუქცია, რომელიც იმპორტზე ვარ დამო კიდებული შემოდის და თქვა სტრაფად ლიკვიდური პროდუქტი თქვა ჩაქარი, ციციბურა, გურგულეული ზეთი. შეიძლება თქვა, რომ თუ ესე გაგძელდა ლარის გაუფასურება, უფრო სტრაფად ვინახავთ. იო, ამ შემთხვევაში დადებითი ფაქტორი იქნება თუ არა ნავთობის შემცირებული ფასები გლობალურ ბაზარზე და მოლოდინი იმის, რომ საწოვის ფასმა უნდა დაიკლოს მათ შორის. Ну, да, ნავთობის შემცირებული ფასები, ნავთობის შემცირებული ფასები დიდ როლს ვერ ითამაშებს, იმიტომ რომ პროცენტული მაჩვენებელი იმდენად დიდი არ არის, რომ ამან შეაფერხოს, იმიტომ რომ არადროს, როდესაც ნავთობი უფასურდებოდა, ნავთობის გაუფასურების გამო კომპანიებს ფასები არ გაუზდიათ. კომპანიები ძირითადად ფასებს დიან ლარის ვარდნის გამო და პარალელურად, როდესაც ნავთობის გაუფასურებული არის, ამასაც პროცენტულად დებენ, თორემ მხოლოდ ხა ნავთობი გამყარების გამო თქვა ესე არ მოხდება იმდენად თქვა ლოჯისტიკას ესეთი დიდი წილი არ უჭირავს. Ну, აქ ერთი მეორე ფაქტორიც არის კიდე ბოლო პერიოდში სხვათაშორის პროდუქტზე ფასები გაძვირებულია, აქ მინდა ხაზი გაუსვა აუცილებლად, რომ 2020 წელი დაიწყო კონტრაქტების გადახედვა, არაერთხელ მისაუბრეა მე თქვენი ეთერინა, რომ საკმაოდ კაბალურ პირობებს გვთავაზობენ ყოველ წელიწადს რიტეილ სექტორი და შესაბამისად, ანუ მათი მოთხოვნების მადაც გაზრდილი აქვს და შესაბამისად, ну, რა თქმა უნდა, ხა კომპანიებს შეეცვალათ პირობები და შესაბამისად რესურსი რომ მოძებნონ, ისე მილის ფასების გაზდა. სამწუხაროდ, ну, სხვა უბრალოდ აქ ვერაფერი ვერ მოხდება და ამიტომ ერთ-ერთი ფაქტორი, რამაც შეიძლება პროდუქციაზე ფასების და გამოიწვიოს გარდა ლარის გაუფასურებისა, ერთ-ერთი ფაქტორი იქნება ესეც და მე ეს არაერთხელ გამეჟღერებია და შარშანაც გავაჟღერე და რა თქმა უნდა ზუსტად ამასთან დაკავშირებით მე ვითხოვე კიდევაც პრემიერთან შეხვედრა, რომ ამ პრობლემის გარშემო გვესაუბრა და უახლოეს მომავალში თუ სტაბილურობა იქნება სოფლიოში ამ კორონავირუსის გამო თუ რაღაც პრობლემები არ შეიქმნა, რაღაც საკმაოდ დიდ კონფერენციას გეგმავთ საქართველოში და უცხოელი ექსპერტების მოწვევას, თუ როგორ გადაჭრეს მათ ორ სექტორს შორის, რიტეილ სექტორს და სადისტრიბუციო და მწარმოებელ კომპანიებს შორის ეს პრობლემა. ამასთან დაკავშირებით, ამიტომ ანუ ფასების ზრდას თუ იქნება მარტო ლარის უსამართლობა. დღეს რაც მოხდა, ეს იცი რა არის, ეს ალოგიკურია უბრალოდ, ნახეთ. კონფერენციის ჩატარების საშუალება იქნება. ხო, ბექა, ნახე, ეს დღეს რაც მოხდა, დას
დასრულდა და უნდა დაგეჭდა. ანალოგიკური იყო ეს ნახტომი, რომ აი, იცი რა, ძალიან ანალოგიკური იყო და სწორედ ამ დროს უნდა იმოქმედოს ეროვნულმა ბანკმა, სწორედ ამ დროს უნდა იმოქმედოს სახელმწიფომ, შესაბამის მოუწყებებმა და სამინისტროებმა გამოვიდნენ და განცხადებები აკეთონ, რომ პანიკაში არ ჩავარდნენ, სწორედ. შემდეგ უკვე პანიკა იწევს კიდევ უფრო მეტად გაუხსნა. ხო, დღეს ბლუმბერგზე 2.91-ზე გაიხსნა და შემდეგ დღის განმავლობაში იყო საკმაოდ მაღალი გაუფასურებას და რაც აისახა კიდეც ოფიციალურ გაცვლით კურსეც ბლუმბერგზეც ვადევნებდი თვალს, რომ 2.95-ზეც იყო მაშინ. ამიტომ პანიკას როდესაც ვაბრალებთ, პანიკის ჩახშობა, ვისაც შეუძლია და დასტაბილურება, ეს არის თვითონ სახელმწიფო, ეს არის ეროვნული ბანკი. ამიტომ შესაბამისად უნდა იმოქმედონ. მათი ვალდებულება არის ეს. მადლობა. ივაჭყონია დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.